თავიდანვე ცოტა რაღაც ვერ დავიწყეთ დღევანდელი თამაში, იყო რა თქმა უნდა მეტოქის ფაქტორიც და რა თქმა უნდა იყო ის მომენტი, რომ ანუ სიონისტვის საკმაოდ გადამწყვეტი თამაში იყო, ასევე როგორც ჩვენთვისაც, ანუ ცრაკულა იყო საუბარი და თითქმის ამოგებით ისინი ჩვენ ბოლომდე ჩამოგვიშორებდნენ. Ну, разве с тамашის ხარისხით, тамашის ხარის რო შევეხოთ, უკმაყოფილო ვარ. თუმცა, რა თქმა უნდა, რა ჩემი დანიშნიდან, მეოთხე თამაში ვითამაშეთ, ორი თამაში მოვიგეთ, ორი ეფრე დავამთავრე და ну, მაინც დადებითაც შევაფასებ სიონიდან, ბოლნისიდან წაღებულ ქულას რა.